ჯაზურ ჰარმონიას და ელექტრონულ ჟღერადობას ერთმანეთს უხამებს. Ამ მიმდინარეობების სინთეზი ზაზა მარჯანიშვილს საშუალებას აძლევს ამერიკელი მსმენელი მოხიბლოს. ის რაც თავად დიდ სიამოვნებას ანიჭებს, დღეს მისი შემოსავლის წყაროცაა. უკვე 16 წელია ნიუ-ორლეანში ცხოვრობს. ქართველ მუსიკოს მშობლიურ საქართველოსზე უკეთ ჯაზის სამშობლოში იცნობენ. საკუთარი სტუდია და კარგი მუსიკალური გამოცდილება მისი წარმატების გარანტია. მე მაქვს პატარა სტუდია, სადაც ვაკეთებ ფაქტურად საშინაო დავალებებს, შეიძლება ესე ითქვას, როცა მოდის დიდი პროექტი და სტუდიას ქვია ზაზა ჯაზა. ხო, იქიდან მოდის ბავშვობიდან მახსოვს რაღაც ფორტეპიანოზე რაღაცას არასერიოზულად მაშინ რო უკრავდი რეგთაიმებს და რაღაცებს. მეუნებოდნენ ზაზა, ჯაზა და დაორქვის სტუდიას ზაზა ჯაზა. Профессия инженерия. Фортепианоზე დაკვრა 5 წლის ასაკში თავად ისწავლა. ფლობს რამდენიმე ინსტრუმენტს და უკრავს კლუბებში. ვაკლის განმავლობაში ჰოლივუდის კინოკომპანიებთან თანამშრომლობდა. წერდა კინომუსიკას, მათ შორის ფილმისთვის ეჭვის ჩრდილი. Სწორედ ზაზა მარჯანიშვილის მუსიკაზე ვითარდება მელანი გრიფიტისა და ტომ ბერენჯერის სიყვარულის ისტორია. ძალიან მოკლე ხანში ჩვენ ჩაფიქრებული გვაქვს კინო ნარკვევი, გავაკეთოთ ზაზას შემოქმედების შესახებ. ეს არ არის ხმამაღალი განაცხადი, ვინაიდან საქართველოში სამწუხაროდ ესე ფართო აუდიტორია არ იცნობს ზაზას შემოქმედებას, თუმცა ამერიკაში ძალიან პოპულარული არის. და აი ამით ვინა გავაცნოთ ქართულ მსმენელს ზაზას შემოქმედება. ორმოცი წლის მუსიკოსის ანგარიშზეა 6 ალბომი მუსიკა კინოფილმებისთვის და დრამატული სპექტაკლებისთვის. ასე მეტი ალბომის პროდიუსერია. ბავშვობიდან ეტრფის გია ყანჩელის შემოქმედებას. ამიტომ ყანჩელის მსგავსად მის ნაწარმოებებში მთავარი დინამიური კონტრასტებია. არის ესეთი მუსიკალური ანდაზა რა ამერიკაში, ამბობენ რომ ზუსტად ისეთივე მუსიკოსი ხარ როგორც შენი ბოლო ალბომი. ასე რომ პოპულარობა არაფერს არ ნიშნავს. შენ თუ არ გააკეთებ რამეს, ვთქვათ, ერთი წლის განმავლობაში, მოდი ესე ვთქვათ, დაკარგული ხარ რა აბსოლუტურად. მე თავიდან გიწევს, ასე რომ სულ უნდა იყო პროდუქტიული რა, უფრო აი პროდუქტიული, როცა მოდის ადამიანი და იღებს იმ მასალას, რასაც ელოდებოდა. ან არ ელოდებოდა და უფრო კარგს. მუსიკალურ ემიგრაციაში მყოფი სხვა ქართველებივით სურს სამშობლოში დაბრუნდეს და უფრო მეტი წარმატებით დაემკვიდროს თავი. სანამ შტატებში დაბრუნდება, ერთ-ერთ კომპოზიციაზე იღებს კლიპს, რომლის პრემიერა ერთ თვეშია დაგეგმილი.